Musikalur koreografiyle Centr Odişis Kulturi Sakşı Xalkhuri Tsekvebis Festivali gaimarta, romelits qovetsluurat ardeba da sauketeso ansamblebis gamovlenas isakhavs miznat. Senaze ertmanets xalkhur shemokmedebashi svadasva motsekvaveta ansamblebi shejebnen. Tiuluri, kartuli, aqaruli da sva eronuli tsekvebit patarebma senaze tsetsqli daantes da maqvrebelta simpatia da aplodismentebi daimsakhures. Ძალიან საინტერესო ღონისძიება ჩატარდა და იმედია კიდევ გაგრძელდება ესეთი ღონისძიებები, რადგან უფრო მეტ ენერგიას აძლევს ზუგდიდს და არა მარტო ზუგდიდს, მთელ საქართველოს, რომ უფრო მეტად გავიცნოთ ჩვენი საქართველოს კულტურა. ჩვენი მესამრები და ასეთ ტრადიციულ და კულტურულ ურთიერთობას და კონცერტებს და ხალხი გახარებულია, ყველა კმაყოფილია. ჩვენც კარგად ვიცეკვა და სულ ესეკვა ცეკვას აჭარული და ყველა ცეკვა. მიხარია, რომ ზუგდიდში ჩვენს ქალაქში ტარდება ასეთი ღონისძიებები და ძალიან მოხარული ვიქნები თუ გაგრძელდება ასეთივე ტრადიციები. Adarevis xalkhur shemokmedebas Tbilisidan chamosuli kartuli tsekvebis dido statebi adevnebden tvas da apasebne. Juris tsevrebi qmaqopili darshnen motsekvoebis shemokmedebit da mat momavalshi tsarmatebebi usurves. ძალიან გახარებული ვარ, რომ ამდენი ბავშვი გამოდის, საოცრად უყვართ ქართული ცეკვა, შეყვარებულები არ ქართულ ცეკვაზე და ჩვენი ფოლკლორი მართლაც არ მოკვდება. ეს არის საოცარი ხელოვნება, ქართული ცეკვა, რომელსაც ამდენი ბავშვი ემსახურება. რა დღეს სუფევს აქ, ეს არის ბედნიერება, არა მარტო ზუგდიდისთვის, არა მარტო სამეგრელოსთვის, არა მარტო ამ რეგიონისთვის. ეს სრულიად საქართველოს საბავშვო ქორეოგრაფიის დღესასწაულია და ერი, რომელიც ასე ზეიმობს, ერი, რომელიც ასე ცეკვავს, ასე მღერის, ის უკვდავი ერია. დათვალიერება კონკურსი, რომელიც ტრადიციულია, მომავალ წელსაც ჩატარდება.